სამებელია ბოლო პერიოდში კერძო სექტორის დაინტერესება სპორტის განვითარების კუთხით, ეს იმას ნიშნავს, რომ ის რეფორმები, რაც სპორტის სექტორში ტარდება, სწორი გზით მიდის ნდობასი მსახურებს კერძო სექტორიდან და ეს დინამიკა კიდევ გაგრძელდება. ასევე აღსანიშნავია, რომ თვითონ სპორტული მედიცინის განვითარების კუთხით უმნიშვნელოვანეს პროექტებია განსახორცებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი სპორტსმენების წარმატებისთვის და ეს პროექტი მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სპორტსმენების შემდგომ წარმატებას ხელ შეუწყობს. მინდა მადლობა გადავხადო კერძო სექტორის წარმომადგენლებს და კონკრეტულად ამ პროექტის ავტორებს. ქალაქის ცენტრში საუკეთესოდ აღჭურული ტექნიკით სავსე დარბაზებია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის მეთოდიკა, რომელთაც ამერიკელი სპორტსმენები მსოფლიოში არიან პირველები, ის მეთოდიკა ჩამოდის საქართველოში და ეს, რა თქმა უნდა, წარადგება ჩვენი ნაკრების მომზადების დონეს. მადლობა ყველას, ვინც მიიღონ ამ პროექტის განხორციელებაში მონაწილეობა. ჩვენ ვართ პროფესიონალური ფიზიკური მომზადების ცენტრი. ჩვენი პარტნიორი არის ბარვის მეთოდი, რომელიც ამერიკაში არის წამყვანი ამ დარგში და ჩვენ დღეს საუკეთესო პირობები შევქმნით ქართული სპორტსმენის განვითარებისთვის. ჩვენ შეგვიძლია მოამზადოთ ნებისმიერი სპორტსმენი ნებისმიერი სპორტისთვის. ინვესტიცია ამ პროექტში იყო 5 მილიონი ლარი, ეს არის ქართული ინვესტიცია და ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ქართული სპორტის განვითარებისთვის.